Ai ახლა კლინდა სტუდიაში მოვიწვიო ადამიანები, რომლებიც პრინციპში საერთოდ ერთად არ წყოფილან აქ ჩემთან და ამ სეზონის დასასრულს მინდა წარმოგიდგინოთ ისინი, ვინც ამ გადაცემას ქმნიან, სცენარისტები, არაჩვეულებრივი ხალხი. Მოკლედ, თვით კობა ბარათელი, თვით ზაქრო ინცკირველი და თვით ილიკო ლოსაბერიძე. Მადლობა, ესე იგი, შენ ხო წერ იმას, რომ გააფრთხილეთ სტუმრები, სანამ მუსიკა არ შევა, არ გამოჩნდნენ. Რატო გამომივარდი? Ხო მე ჩხუბები ხოლმე მაგას. Მე არ ვიცოდი მე თუ ვიღავ სტუმარი. Დიდი მადლობა ბიჭებო, მობრძანებისთვის, ერთად ყოფნისთვის. Აი, მივედით გააცემის მიწურულს და ჩვენ ახლა უნდა გადავიდეთ რა შვებიან ესენი, რანაირად წერენ, როგორ აკეთებენ. Ჩაილიკ! Ზაქრო! Ვერიცანი? Არ დაუტოვეთ ხო ამბავი სადუდი? Იარონ, იარონ! Სადაა? Ბიჭო, გამაგები. Სიკტილსაც დაიწყები ხარ. Ბიჭო, აქ თუ იყავ. Ვერ მითხარე, მინდრის თაგვი თუ დამტოვ. Ზურიკო ნიჟარაძე! Da, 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 Madluba, madluba, garda imisa, rom, tkve, asit krat, kmnit, am shows, gacne da moiges, anegdotebi shows, sul malek ide vihilaven, ahal serials, mihos da maros, tkve, ide utkives, aketa planks, bichebo, aerti aneps, erti ram, tavari ambavi, imerlebi arian, kutaiselebi arian, kerzot, ese igi, imereti, guria, Kutaisi დაბადებული ხარ, წარმოშობა გურული გაქვს, აფხაზეთი, აფხაზეთი, შენ ყველაზე კარენოი და ზურიკო, ხო? Და შენც ქუთაისელი. Ну, ჩემ შემთხვევაში როგორ აიცი, რომ მე 17 საუკუნის მეორე ნახევრიდან ჩემი შტო წამოვიდა სვანეთიდან. დასახთა იმერეთსა შინა, რომელსაც ერქვა ზედა მაღლაკი. Ხო, ხო, მე ისტორიულ წყაროებს, მე სვანერად არ ვლაპარაკო. Მოდი, კობა პირდაპირ მინდა რომ რაღაცნაირად ისე გადავიდეთ, აი რო არ დავეგეგმოთ და ისე გადავიდეთ, მე მახს შენ რაღაცა ერთ-ერთ ჩვენი თავშეყრის დროს ხო გახსოვთ ბიჭებო, მოყვა ძალიან მაგარი ისტორია სპორტს რომ მისდევდი. Კობა მისდევდა სპორტს, არ მოგიდგენია. Რატო იცინით, მე ამას ვერ ვხვდები. Არა, უბრალოდ ძალიან ადრე დაანებენ თავი და ეთქვა. Რო ყვები სპორტსმენი ვარ თქო, სულ იცინით ხოლმე. Არ არის სასაცილო ეხლა. Რატო ახ რადგან სახეზე არ მეტყობა სპორტსმენი რო ვარ იმითო ვერ გან. Რადგანაც გეტყობა ნუ განახებ ეხლა ძალიან. Შემიჩნდა თავისუფალი ჭედაობის წვნელი. Inda tu ara unda iaro ce dau vas. Ara mă uitar gămane vătă. Voci. Ara ikne ba, ikne ba. Ara cât să șenă îți ora pchelat armate bebs miuacte to. Inda ca mașin iustiți săcli. O copil co gădavi că te-ai guvart să dia pchelat inda ira cât să ebe. Amas miuacte da imas. Didim trelebs conosuac. Marta așa, spada șoris, bisinat cam. Ho ara. Sul gabdio de pirvelze. Rato. Imit ora chemtsonashi aravin ari kokhobi khlavis. Arazdo chemtsonashi vogot mats rogori kho, itsi asakits asakits unda qopiliqo. Chemi tsonis iqvan 10 klasele, me ro me 4-shi viqav. Khoda shesabamisa da khla asakits khordava dakhabden da viqavis sun chempioni, amito. Chempion Kvarcelli, baba agar viqavis as mariazhobdi Abdushailivit sul da ertkhlats აღმოჩნდა ვიღაცა. აჰაუ! აღმოჩნდა ერთხელ და მეთქი ახლა ვარ ცოტა.
მერე თანისიც გავიგერო აფხაზეთის ჩემპიონი ყოფილა. აჰა. Ну кайхара, там ძველი მეუბნება რომ თავარია სუფთა არ წააგო. ხულები თუ წააგებო სკოლას ბაინც გიბას მოუტანო და კარგი მეთქი და გავდივარ და თან ჩაი ბეჭდე რომ სუფთა არ უნდა წააგო. ხო, და თან ახლა რა მოხდა? იმ პერიოდში машин არი და უკუნი ხო ბნელი და უკუნი კი არისო იმდენად პარა არის შოვებოდა ისე მარტივად სპორტული ინვენტარი ანუ რაცა ეკიპირობა კოსტუმი მისი ფეხზე რაღაც სპეციალური ზენი ხო აცვიათ ბარცოვკებს ეძახიან ხო და იმას ყველა ვერ იცვამდა და ბოდიში და ნიფხებით გავდიოდით ხომ და ფეხზე შეგვარკრავდნენ იდაქჭირდებოდა ორი რულონი ნიფხავში მე ვიშოვე ეს იშოვე ხო და ვიშოვე და იმას თუ იშოვიდი უკვეს იო ის იყავი რა მსოფლიო ჩემპიონი და რო გავედი იმაზე ხალიჩაზე და ამან რო შემხედა აფხაზეთის ჩემპიონი იყო თან. წაიქცა უკვე დუხი წაიქცა. ესო ამასო ბარცოვკები აცვიო, ესო მინიმუმ ევროპაში. დედას გეფცი, შემთხვევით ფოტო ხო არა გაქვს მაგდროინდელი გადაღებული. დიდი ის მობილური დავკარგე, მაშინ რომ მქონდა და მაშინ მქონდა. ხოდა ოლიმპიურ კომიტეტს ექნება. მაგარია. მერე წაუღიათ იმას პრადოს მუზეუმში ახლა ინახება. მერე მოკლედ გახვედი და დაგინახე. გავედი იმასა და ამან რო დამინახა ბარცოვკაცვიაო. სოფლიო თურა ევროპა უეჭველი მოგებული აქვს და ოგზის ოლიმპიური ჩემპიონი ვეკონა. ხო და დავიწყოთ ახლა ჭედაობა და ეს გამირბის. ფრთხილად არის. და თავისუფალ ჭედაობაში ახლა იყო ასეთ წესები ახლა რა ხდება არ ვიცი. ასიურობისთვის გაძლევდნენ შენიშვნას. ნიბატონო. მიცეს ერთი შენიშვნა ამას. აჰაო, кайო. მიცეს მეორე შენიშვნა და მესამე რომ მიცენ უკვე გამარჯვებული ვარ თავისთავად. ხო და ამან იფიქრა ალბათ მაინც წაგებაში ჩამეთლიან და მოდი ვწტი რა შეგნება, ის იქნებაო რა და მეცა. მეცა და ერთი 15-20 წამის მერე ხოში ატყო მე ასვიყა. მე რა ხამან ყანთელიც ვიყავი. ეი, მაშინ დაიწყო ჩემი უბედო. ტომი ჯერი ხო გაგა. იქ კატარო თაგვი რო ათამაშებს. ბამ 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 ბამ. ასე რომ აბურთებს იმას გადას. აი ზუსტად ისე და დამეწყდა ვილოცები რო ღერტო შენ გადაბარჩინე და სუფთა კი ერევა. აბშე ის მომიგეს. თუ უნდა თქო და ამას ნატრობ თან წელს უყურებ სად გამომიშვი თქვა. რა რატომ კლავა თქო და ამ დროს მე რაღაცა ილეთი გამიკეთა. კარონკა ქვია იმილაც რა როგორც ახსოვს კარონკა რუსულად და ქართულად გამიკეთა. ბავშვობაში მე ამიცოდი ქართული და ხო და ხუმრობ. და გამიკეთა დამგრიხა, დამკუშნა რაღაცა, ვითომ და რაღაცაში რო სკივში მაყვეხება. აი გამი ქართულად არის ეგაც, სკივში რო გაყვეხები. სკივში და მეთქი რა ხდება თქვა და უცებ დავინახე ჩემ თვალწინ. საჯდომი მოდი. ხო და გავიფიქრე, წამის მე ასეთი ხდება ეს ყველაფერი და მეთქი მაინც ვაგებ და გავამწარებ მაინც. ხო და გავახე, ნიანის ხელას გავახე, ამის პი და აი ჩავს ილებში. რო ჩავწი და მოუჭირე, მე მაგა თან ვიბღავლე. ვიბღავლე არა ადამიანურად და თურმე ჩემი ფის ბიგბენია. ისე დაგუშნა რაო ამან დაიხალა საჯმა მესამე გაფრთხილება ჯოჯუასო და გაფრთი ასე ისე ჩემპიონი არ დაფრო ჩემპიონი რაო კარგია კარგია ზაქრო შენ კაი ისტორია გაქვს გურიაზე გურულებზე კაი ისტორია იქნება გურიაზე არის კი ნუ შემკვე ახსენე და გურული ვარ ოღონდ ის გურული არ ვარ ანეკდოტის მიხედვით პურნალობა რო ჭირდება. დედის მხრიდან ვარ ლეჩხუმელი და ცოტა დაბალანსებული. ანუ კეთილთვისებიანი. ხო და მაგი ისტორია. კეთილთვისებიანი გურული. არ ვიცი ხო თქვენთან როგორ არის, მაგრამ რუსთავიორში მე მუშაობ მესამედ. ასე ხდება, მესამედ ვარ, მაგრამ როდესაც ესე დიდხნიანი მოღვაწეობა მორჩა 2021 წელს ჩვენ ანუ მეორედ წავედი რუსთავიორიდან ჩვენი ჯგუფი გადავიდა ფორმულაზე. აი ეს პერიოდია 2021 წელი დგება. და ახლა რა პერიოდია იწყება შვებულება გვითხრეს რომ იქ სანამ ახალი სტუდია მოეწყობა ახალი ოთახები თქვენ ხართ თავისუფალი შეგიძლიათ დაისვენოთ ეს დრო და არავისთან არაფერს არ ვამბობთ არავინ არ იცის ეგ ამბავი შეგიძლიათ დაისვენოთ და დაგირეკავთ მოხალთ უკვე ახალ ოფისში ახალ სამსახურში კი ბატონო შევთანხმდით საწავალ უკეთეს ადგილზე ჩემს საყვარელ გურიაში
ulamazesi sopheli maqs, romelsats kvia vagijvari, khalki kide upro lamazia ik. Mokitkhva chemers. Tsavedit guriashi, raga saojakho sakme gvaqs. Da iset situatsia ikeda unda tsamoiqonos mamida. Aha. Tsavedit mamida, kio me ki var mzado, magram erti problemao, khe katmebs wer davtoepo. Ese ra, ese utsi katamiqavs, nu 18 dedalia dav konkretebi da ori mamali. Amos wer davtoebi tu ar sheviden, zakhta ekha katams atvseba ak turme. Ro bindeba is tavisi chedi sakatmeshi da dghisit veraflis didebit imas ai ro ekhvetso. Katam katamiqo jiutia da guruli kide uares. Tan da qaritseli kit katams. Ხო და რა უკრათ ახლა რა უყოთ ამდენ ხარ ამდენს დაკლავ ხო ეხა ერთი кай ხო იქ რაღაცა პატარა კონსილიუმი ჩატარდა მოდიო შევდენოთო მაინც სადოთო პირველი გულები ატარებთ აგურს კი კი რამდენიმე თლაჩინაური მეზობელი გადმოვიდა პირველი საათი დაუკარგეთ იმაში რომ შევეცადეთ შედენას მაგრამ არაფერი არ გამოვიდა ყველა თუ თან გურულებ ლოგიკოთ ერთი ისე გამის ერთი გამის მეორე დახტის მესამე დაფრინავს ყველასთან ლოგიკურად ერთად ჯგუფად არ მიდია მოკლედ აზრი არა გადავწყვიტეთ გადაწდა რომ უნდა დავიჭიროთ საათი თავოთ უნდა დავიჭიროთ აზრი არა ისე გასაცვენებლად ხარ წასულ ისეთი დღე იყო აი ის მართლა ისე დღე გავიარე თარიღი მახსოვს 3 იანვარი ამინდი გადასარევი მზიანი გადასარევი ამინდა თბილი ამ პერიოდისთვის რაღაც შეუფერებელი ასე პლუს 17 გრადუსია. კარგი სითბო, მაგრამ ალაგ-ალაგ თოვლი არის ეზოში, ძველი თოვლი ხო ის გაყვეთლებული თუ შეფერადებული. მოკლედ დაუძლევთ ქათმებს და შევეცდები მაქსიმალურად მოკლებს თქვა, მაგრამ აი ის არ როგორ უნდა მოყვე, არ ძალიან ბევრი საათი დაუკარგეთ. მოკლედ ერთი პირველი ორი ადვილად დავიჭირეთ, მაგრამ მესამე, მეოთხე, მეხუთე მაგრად გაჭირდა და ყოველ დაჭერილ ქათამზე მეზობლები ემატება. თუ გებულობს ყველა რომ იქ ქათმებს დაძდნენ რაღაცა პონტია, შეიძლება ხუარკლავე რაღაცა და იყრის ხალხი გვემატა ვიდეოც მაქვს გადაღებული, სასწაული ხდება ხო გეუბნებით და ბოლო რო შევამოკლო ისტორია 4-5 საათის შემდეგ 19 ქათამი დაჭერილია და ერთადერთი მამალი დაგვჭა შავი. შავი მამალი დარჩა და მეთქვი აღარ და დავტოვოთ რა ეს მამალი და წავიდეთ ახლა აღარ და აღარ შეგვიძლია მოკლედ кайо хайсас да сатовებელიაო და სწორედ ამ დროს ოდესაც ერთადერთი მამალია დარჩელი იღება ჭიშკარი და შემოდის ჩემი ბავშვობის მეგობარი რომელიც აი კარგად ჩამრგვალებული აი ნაჭამი გემრიელი კაცი არ ვიცი არ ეწინოს და სახელს არ ვიტყვი მაგრამ ჩემი ძმა ერთად გავიზარდეთ ესე შემოდის ეზოში სიგურები და რაი აბეჯა უჩემოთ ვეფერს ვერ შობეით ვითომ ახლა ის 19 ამაში მაგარ დროს მოვიდა და ამის გარესე ვეფერს ვერ შობეით და ეგრე გაუსვა ხაზი თავის მნიშვნელობას ხო მე უთხარი ვეფერს ვერ შობეით დაგვეხმარე ახლა გახდება თან ამას აცვია სულ ეთქვა არ ვიცი რომ გაიგო მე ვარ ჩამოს სულ ახალი სპორტულები საფრანგეთის ნაკრების მაისური გამოუგზავნა ძმაკაცმა ეჭვებარება რომ ის ნაყიდია მაგრამ სულ ახალი გაткиცნებული თეთრი ფერია დომინანტური ლურჯი ხაზები და ფრანსე დიდი ასობდაზე თან მამალია ხაზი მამალი მოდი ფორმა გაცვია აკრას მოდი მამალია დასაჭერი რას გეტყვიციო მეუბნე შევიჟ სახში წამოძექიო და ისვენა ნამგზავრი ხარო ამ მამალს ჩემი ხელი ჩემოგიყვან საძინებელში საძინებელში არ მინდა საქართველოს შეათრიო როგორ მეთქო მიუხედავ მეო წაი შენ და ისვენა ჩემი აი მამალიო და ეი კაპიცა ეს სპორტულები ჩემი აი მამალე ცოტა კი გამოვიდა თლად ბოლომდე ვერ ვენდე და იქვე დავრჩი მეც რომ აბა რას იზავს და ეხა მამალი მიიმწვა თხილებთან ამ მიწვეული ეს მამალი და ელოდება ხან მოვლენების განვითარებას და ყველამ ვიცით ეხა კუთხეში მიწვა მამალი უფრო საშიშია და პანიკურისა ხო და მოკლედ ერთმანეთ ჩახედეს თვალებში და გადმოხდა ეს მამალი ჩემი მეგობარიც გადახდა მამალი ხელებში გაუძრა და გასრიალდა უცნობ გააჩერა თორე ეზოს ბოლომდე გავიდა და ისე გასრიალდა და ბიჭო აღარ და აი როგორ დაეცა იცი სასაცილოთ ასე პირდაპირ ცხვირპირი ჩაერჭვა ამ თოვლში ჟანგიან თოვლში და ჩარჭობილ კაცს უყურებდა აღარ მინდა არც მამალი არაფერი ოღონდ ეს გადარჩებოდა და სპორტულები არ იყოს დაზიანებული უყურებ ბიჭო ამ კაცს და წამოდგა ნენელა ეს გორები კონტელის მოხერხებული კი იყოს წამოდგა იფერთავს ამას ხო და ველოდები ახლა რომ რა მიქენი რა სპორტულები შენი მამალის და შენი ესე ამას ველოდები იფერთავს და შემომხედა ფორმულაზე გადაით ირიკო ჩვენი გუნდის ახალი წევრია ჩვენი მეგობარი კია მაგრამ ჩვენი გუნდი ყველაზე ახალგაზრდა და ამის იმედი გვაქვს
ახალი იდეები აქვს, ახალი ახალგაზრდული და ქუთაისელები რო ენა კვიმატები ხართ, კი ვიცი და რაღაცა აბა გითხარი, შე რა გახსენდა ისეთი კაი ისტორია. ქუთაისზე მოყვები. ხო, აბა ესეთი რაღაცაა რა. ნებისმიერი პროფესიის წარმომადგენელი ჯერაა ქუთაისელი და მერეა ამ პროფესიის წარმომადგენელი. მარტო მაგალითს მოყვები, ნუ პატრულზე. ქუთაისში ჩავედი, ჩვენი გადაცემის ჩაწერა იყო, მოვჩი, წავედი და ცოტა გვიან მომიწია რა ჩასვლა და რო შევედი ქუთაისში, შევხედე რომ რაღაც არეულობა, რაღაც დანაშაული მოხდა. ხო. და მანქანებს აჩერებენ, ჩხრეკენ რა. ეს გავიარე. ქუთაისში რა უნდა დანაშაულს. ხო. ეგეც ამიგვი და ხარ გავიგონე. გავიარე, ნუ ფარები ამინთო, პატრულმა გადავაყენე, მოვიდა რაღაცებს მელაპარაკება და რა ხდება მეთქი და არაფერი რა რაღაც დანაშაული მოხდაო და გადამოწმების მიზნით გაგაჩერეთო რა. მეთქი ეხა ჩამოვედი თბილისიდან, ჯერ სახში არც მივსულარ, მეთქი სახში მივდივარ. რაღაცები ვილაპარაკეთ და მიხვდა რა, ეხა ეს რომ მე არაფერ შუაში არ ვიყავ იმ დანაშაულთან. ხო. მაგრამ მაინც ბოლოს ჭდილობის გულისთვის მეკითხება, მანქანაში რა მე კანონს საწინააღმდეგო ხوار გიდევსო რა. ხო. არაფერი მეთქი, აგერ ერთი პატარა დანა მაგთქო და უნდა წავიღო, ხელი უნდა ამოვიღო, უნდა ვაჩვენო და ეს პატრული აქ ენა. ები და მალე მაგი 1000 უცხო თვალი და იარება. მეთქი უცხო გიდა. კარგია, კარგია. თუ ეს არის პატარა ქალაქი და ყველა ყველას იცნობს რა. და ნუ საროსკიპოში მოუნდა ერთ-ერთ ახალგაზრდას წასვლა და დაიკმაყოფილოს მამაკაცური შემოტევები. დიახ. მოგონთ არ უნდა რომ თავის უბანთან ახლოს მოხდეს ეს ყველაფერი, რომ ვიღაცა ნაცნობი არ შეხვდეს. ხო და მოიძია ქალაქის მეორე ბოლოში სადღაც საროსკიპო. უბნელს ხო რა კადრე. ხო, რა თქმა უნდა. და აი და ტაქსი მივიდა, ჩამოვიდა, მოგონთ ვერიცნო რა ეხა რომელი იყო ეს დაწესებული. არ ეწერებოდა. არ ეწერებოდა და პირველი ვინც დაინახა მამაკაცი, იქვე უბნის მამაკაცი, რომელიც ლუცავდა სიგარეტს ეწეოდა და მივიდა და ეს მოგზალებით ეკითხება, უკაცრავადო რა, აქ სასტუმრო ხო არის, ციც ად არის, და ამან გამოხედა. აა, მოგინ დანაშები გურამიჩ. აი, მიდა რა ბეგაკაცა. ჯურია, ტიცა. აბა, ჯურიკო, ზე მე რა მინდა იცი თქვა, ეს შენილად რო გამოიყურება ეს. თუ დააკვირდით ძმებოდა მეგობრებო რომ ზურიკო ჩვენი იუმორისტული გუნდის მეშვეობით წარსდგა ჩვენი ძვირფასი მაყურებლის წინაშე ახალ ამპლუაში როგორც წამყვანი და გადასარევი ჩვენი მეგობარი კიდევ ერთხელ გულოცავთ და კი გამოიყურება რომ არ ვიცოდე მისი ასაკი 27-26 წლის ბიჭივით. 28. ხო. არ გაიქცევა 28-ს. ხო და შენ ჩემო ძირფასო, ისე კარგათა გაქვს ქოჩორი რომ არ ახარ შენ თვათ ძალიან პატარაო, ჩაინიკაზე და ეს რა დღესია და მაგას გეტყვი, кай ამბავს რა. მოგლე თმა გადავინერგე ჰიარლაინში. ხა? და ამასაც. ამასაც მოუყვები მე. ნუ იქ გადასარევი გარემოა, ნუ აი რა გითხრა რა. აი ისეთი კარგი ჯერ არის უმტკივნეულო. კაი გეკო. ეს ახლა ამას ამას ეშინია მეთქი. ხო და მაგიტომ მაგდება, მე სხვას რო უნერგავენ ჩემთვის. ხო და გეუ ჩაინიკ რა ყვება შენს ბომბა სპეციალისტს. მეების გადანერგვა არ გინდა და ყვება მაინც ხო გინდა. ყვების გამო მიხვალ იქ. მოკლედ მა ჰელაინში გადაინერგე შენ და შენ რაც გამოიყურები ვიდან იქრა. ნადლობა ჰელაინს. ოქროები ხართ და მართლა მიყვარხართ, იმიტომ რომ მართლა საოცარი ხალხია, თბილი ისეთი რაღაცა, კაი გარემოა რა და ოპერაციას იკეთებ, თუ K-pop მართლა გეუბნები რა. ის ჩართულია ტელევიზორი, კარგად ყველაფერი კლიპებს უყურებ, კაის ჭამ, კაის სვამ, ნუ სიგარეტის მოწევა არ მოსულა რა. არ შეიძლება იქ ახა მანდამაიც ნუ მოიკლავ თავს. ისე მოგივიდა რა. შეიძლება. ეგონ ფავია ზუსტად. ერთ ჩემის მაკაცია და დამზდევს ეს რა თმები რა? ხო. ბიჭო, ზურიკო, მომისმინე ახლა. ნერვიული ტიპია რა. ყველაფერს რო ნერვიულობს ხა. კმილი ატკივდება. კმილი ატკივდება. ჩაიკა და არ ვამბობ ამ შემთხვევაში. დამზდევს ბიჭო, მეუბნება რომ ბიჭო, რომ მივიდი ახლა, მომისმინე ცა. მივიდე გადავინერგო. გავიგე იქ რომ რაღაცა ფასდაკლებებია ისენი, ესენი რო გადავინერგო. მე რო გამცვივდეს, მეუთხარი არ გაგცვივდება. კარგი, მომისმინე, კარგია ისე. კარგია მეუბნები. აგერა შემჭამა რა. მე ვთქვა, ყოველ იმაზე ხوار გცვია. ახლა ხوار დაიწყო ცმა. რა გინდა მე ვთქარი ამ წვიო ბიჭო. კარგია, მე ვთქარი ხომ მიყურებ თავზე. მეტი რეკლამა რა გაგიკეთო. მეტი რა გადანერგილი მაქვს. შვილი ვიყო. ყველაფერი და მიყურებ თავზე. მეტი რა გითხრა, მეტი რეკლამა როგორ გავაკეთო. ხო. მეტი რა გითხრა და დამზებს და
მოვიდა ამის წინ და მეუბნება რომ გადავწყვიტეო. Რომ გადავწყვიტე, გავიკეთო და ჩამიწყვეო მაგას მაქო საქმე. Ну, ხარაფერ ჩაწყობა არ უნდა გასულ. Თმა თუ გაქვს სადღაც? Sadhat, tu gak, ma, am uigebe da jagine ergave. Ma gas chat ko barat unda. Mi vita da kola peri karga dasul da magne. Ta ekla dadis abi pine buli. Medni eri eri. Kaval ko irashi mire kaus madlobas me ubne bata tan me ubne me masro. I medi makro arga tsuide ba. Me vet me ubne peru ar. Azero. Gen hairline is house madloba inda matosta qolasta qolas genatsvali gaikhare chemo giorgi chemo sadzmo kargo khalkho chemo bichebo da is khalkhi vins ekhla kadrs migma chveni rejisori operatorebi mertebi mokarnakhe ravitsi qela qela aravinar da gaishvili ar da gavitsi gia kharaishvili qela avitsi ai dasubtavebi samsakhuridan daqebuli qelas didi madloba არქის ხელმძღვანელობას ჩვენ ძვირფას მაყურებელს ჩვენი ამ სეზონზე ბოლო გადაცემა იმედი გვაქვს რომ ყველაფერი მომავალ წელს იქნება უკეთესად 2024-ში რაც თავარია ახსენეს ბიჭებმა და კიდე ერთხელ მინდა ვთქვა რომ ახალ სერიალს ვიწყებთ და მარტო იმიტოა უნდა დაგველოდოთ და 13-ში აუცილებლად უნდა უყუროთ რომ ესე მიხოდა მაროს წერენ ამდენი ქუთაისელები და იმერლები და რა გამოვა ეს კახური ხო გაინტერესებს ხალხო ამიტომ ამ ხრივად ძალიან საინტერესო იქნება კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენ შევხვდებით რა თქმა უნდა მოგვიწევს 1-2 ბოთლის გაჭყლეტო აგიო ერთად მანამდე კი რა თქმა უნდა ეხლა ნელა-ნელა გამოვლენ ის ადამიანები რომლებმაც დაიწყეს ზრუნვა გენდერულ ბალანსზე მაშასე გემშვიდობებით დროებით ჩვენ შევხვდებით 2024-ში 4 იანვარს რა თქმა უნდა რუსთავიორზე 5 შაბათ საღამოს 10-ზე. მანამდე კი დავედით.